ამიტომ ვამბობ, რომ ხელისუფლება განწირულია გამარჯვების. ეს ყველა მიცის. და მეცაც გეტყვით, აი პარადოქსია, მაგრამ რაც უფრო უღიმღამო და ნაკლებად ცნობადი სახე იქნება ვატიკანდატი, უფრო უკეთეს შედეგს დადებენ. იმიტომ რომ ცნობად სახეებს გამომდინარე თავისი უკვე ჩოდვებიდან აქვს სერიოზული ნეგატიური ესე რომ რეიტინგი დაგროვილი და ისინი დაკარგავენ ხმებს. ესე დაემართა კახი კალაძესაც, ხო? კახი კალაძემ ადგილობრივ არჩევნებში მიიღო ნაკლები ხმა, ვიდრე პარტია ქართული მოუცნებამ. ესეთი რაღაცები შემთხვევით გასაგები. აი ბატონ ლევანს მინდა დაუსვა შეკითხვა, თქვენ კალაძე ახსენეთ.